სხვაზე ბანაობასა და კოვიდს შორის პირდაპირი რისკის კავშირები ჯერ არავის დაუდგენია. განცხადება დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის გადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელს ეკუთვნის. ხათუნა ზახაშვილი ამბობს, რომ რეკომენდაციები უფრო ზუსტი ზღვის სეზონის მოახლოებასთან ერთად გახდება, თუმცა ფიზიკური დისტანცირების დაცვით ზაფხულში არც ზღვის პირას გასეირნება იქნება ურიგო. ბანაობასა და კოვიდ შორის ასეთი პირდაპირი რისკის კავშირები ჯერ არავის დაუდგენია. ყოველ შემთხვევაში იმ სამხრეთის ქვეყნებში, სადაც ზღვის და ამ სეზონმა უკვე გაიარა, იქაც გარკვეულ წესებს მიმართავდნენ და ეს იყო ისევ და ისევ ფიზიკური დისტანცირება. ამ ზღვის სეზონის უფრო გააქტიურებასთან ერთად, როდესაც მართლა რეალურად მოვა ესეთი სიცხეები, როდესაც პლაჟზე უფრო მეტი ადამიანს თუ ზღვის პირას გასვლა მოუნდება და რა თქმა უნდა რეკომენდაციები იმ სეზონთან მიახლოებისას უფრო ზუსტი იქნება, მაგრამ ალბათ ფიზიკური დისტანცირების დაცვით არც ზღვის პირას გასეირნება იქნება ურიგო ზაფხულში.